Georgi Ushikishvili miçnevs, rom folkloris tsentris direktoris tanamdebobidan misi gatavisupleba ukanonoa da am gadaqvotelebas sasamartloshi gaasachivrebs. Ushikishvili ambobs, rom misi gatavisuplebis gadaqvotelebas kulturis ministris muadgilebma Badri Bagration Gruzinskim da Aleksandre Margishulma miiges. Misi postidan datkhovna Ushikishvilis nobit Anzor Erkomaishvilis interesebshi chedioda. Ushikishvilis am gantskhadebebze dghis ganmalobashi shepasebebi ketsdeba, romlosats Ana Lapiashvili gaqvotsnebs. Sulramdun metodist sine kavcele sanzer ekomayşulu saksazda terap magan çıxada pera isini ambo pendram kirki uşik işulis mer zarmet kumuli prahata pepe rome sanzer ekomayşulu su kapşur tepe da arşi esapa mpasi mertves asa ve anzer ekomayşulu sertot me aksazda terap magi yorki tonetze muarko isa kavcele bul informatsiya titkos is kaxta pota eren uli folklor uli centris xemz gonele amasin da kapşur bitu xizgan mubeşi saoplopta tavad kirki uşik işulis. Sulle dalla serie Zulia, mi si canza di qua, a se mi vendo il collo nel bassino, non sono bassacchi, se fosse il bassino, mi scherzo, mi si direttori qua, vengono di noi sulle titi, sin da un inizio, da sotto ad Armeni, da canza di qua, che ti sono da in questa situazione, sì, da Shanta Sacheba, Arambuni e Kla, magaz Vinmeidis. Tavuk başta pişirdi, sonra uşak işiyle sta misnayırıps, oğul da o kadar şantaj ederdi, mati mukonili, agas misnüsün, kamu açının tavuğu tomra, agas çagrazda, böyle siz ati celi, marta o da adam yani, böyle bir sins, lahat onun da kondesi mas, işte titidi pretenziye bir mutlu titkos, istuarik ne ba, karda, böyle bir avariye sebebi de, var. Şeyi biraz ümreli bir kartuyla bir de mukul devam ediyor. Esas şu ki tırtan ama çoğu kala fel. Olası bir zaman o bizi tadı sabahte kokunu çuveste uyutuyor. Aym im ganç kovas im akş potevas rats çöns mi gobre psat. İstiraris şeyle be Romeli mi çinoni ki muksnan gadar enon iyi koses şu tema arımadım. Amadamiyan ma Patron Magyar Gürcük işin ma tavisi pirit tkoa is ratsarin tavari problem ma da ratsi ko kolazi armosat soni çem tuizda kola çem taganisat is tedia matisnes manzize ratsis martavda amutsebas. Sek arşeyleba iko folkloris eronun sepis kemzoneli da amobderom azor komayşin mi bavşobidan mebrzuis. Pretenzi bu dres orum kulebi iqo da bralda bebut tavad Georgi Ushikishvilis advokati apirebs misi datvis kulebshi qopis mimert gartselebu ganzkhodebtan dakavshirebit sarcheli shetanas sakhalko sasamartloshi Georgi Ushikishvili apirebs gaasarcheros is gadaqvotelebe romlis gamoc mes tanamdebobis datoeba moutsia rogorc advokati ganmertavs ar aris dasabutobuli da dadastorobuli tu raton gaxda autsrebuli rom eronuli folkloruli tsentris direktorobidan Georgi Ushikishvili moexnat. Ერთადერთი მიზეზი რაც გახდა მის გათავისუფლებისა არის ის რომ თვითონ იმყოფებოდა რა შვებულებაში წერილზე რომლითაც გაიგზავნა ფოლკლორის ცენტრიდან კულტურის სამინისტროში აქტთან და აუდიტის აქტთან დაკავშირებით მოსაზრებები ხელს აწერს დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი პირდაპირ წერია ბრძანებაში ასე რომ თავი არის და გიორგი უშიკიშვილმა ხელის მოწერას აი ამ ასე ვთქვა წერილზეო ანუ წერილი რომლითაც ორი ოდეს სიტყვა წერია იქ რომ გიგზავნით ამას და ამას. აი ამაზე ხელი რატომ არ აღვს მოწერილიო? ამის გულისთვის არის გათავისუფლებული. ხო და ახლა კანონში თუ ჩავხედავთ, ასეთი რამ საფუძველი არ არსებობს მისი გათავისუფლების. Katavisuplebis bzanebashi mititebuli ofitsialuri mizezis garda sul ragats nakhvari saatis tsin kulturis saministrom gavtsela damatebit ganzkhadebe romnesh zaghnishnuli aris rom Georgi Ushikishvilis tamdobidan gatavisuplebis mizezi astoret folklorul tsentrshi arsebuli finansuri dargvoebi iqo da auditis samsakhuris dasknes ebutsneboda mati gadaqvoteleba. Chatarebuli auditis sheregat gamolinda mishnovani kharvezi. Kerzot, batuni Georgi Ushikishvilis mier tsentrshi ganxortsierebuli saremonto samushaoebi. დამოწმებულია სხვადასხვა დროს და სხვადასხვა თანხებს. ერთი და იმავე საგანზე წარმოდგენილია გაორებული, შესრულებულ სამუშაოთა და მიღება ჩაბარების აქტი. ფოლკლორის ცენტრის სტრუქტურაში მოქმედი სკოლა სტუდია, ბატონმა გიორგი უშიკიშვილმა გამოყო ფოლკლორის ცენტრიდან და პირადად გახდა აღნიშნული სკოლა სტუდიის მფლობელი. ფოლკლორის ცენტრის ბალანსზე რიცხულ შენობაში უკანონოდ ფუნქციონირებს ბატონი გიორგი უშიკიშვილის მიერ პირადად დაფუძნებული შპს Folk Radio და IP სკოლა სტუდია. წლების მანძილზე ფოლკლორის ცენტრში არ ჩატარებულა ინვენტარიზაცია, რაც უხეშად არღვევს სახელმწიფო ქონების განკარგვისა და მართვის დადგენილ ნორმებს.
ცენტრში არსებულ დროებით სახის ფინანსურ დაავადებებს უარყოფენ თავად ცენტრის თანამშრომლები, თავად გიორგი მშიკიშვილიც უარყოფს ამ დაავადებთან დაკავშირებულ პრეტენზიებს და შენიშვნებს, როგორც მან განაცხადა, ცენტრი განსკაქირებული ჰქონდა ფაქტი და სწორედ ამ განსკაქირებული ფაქტის საფუძველზე არსებობდა იქ ბავშვთა ცენტრი და ასევე პოპულარული რადიო, რომელიც სანამ ახალ ადგილს იპოვიან, მანამდე დროებით შეაჩერებს მოწყობილობას. Madlobana.